პოლიტიკური შეფასებების თემაა შეერთებული შტატების კონგრესმენის განცხადება რესპუბლიკელი მაიკლ მაკკოლი საქართველოში მიმდინარე პროცესებზე ხმაურება. სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ პოსტში ვკითხულობთ. გაფართოებული მნიშვნელოვანი სანქციები საქართველოს მაღალი თანამდებობის პირების მიმართ, მათ შორის მთავრობის კორუმპირებული მარიონეტების მმართველის ბიძინა ივანიშვილის მიმართ დიდი ხნის დაგვიანებულია. ბაიდენ-ჰარისის ადმინისტრაციამ დაუყოვნებლივ უნდა იმოქმედოს, რათა პასუხი აგებინოს ამ აქტორებს ქართველი ხალხის ჩაგვრისა და მათი უფლებებისა და სურვილების უგულებელყოფისთვის, წერს რესპუბლიკელი კონგრესმენი მაიკლ მაკკოლი. რასაც ჩვენ ვუყურებთ, მაგნიტსკისიაც გაფართოვდება, მეგობარი აქტიც იანვარში იქნება კვლავ ინიცირებული, ამაზე ორივე პალატის წარმომადგენელი საუბრობს და ჩვენ ვიცით, რომ სანქციები, როგორც თქვი, ეტაპობრივად იზრდება და ამ სიას დაემატება კიდევ ადამიანები, დაემატება ქართული ოცნების მოძალადე რეჟიმის წევრები, ევროკავშირის შემთხვევაში უკვე მათი ოჯახის წევრები. ყინული დაძრულია, რაც არ უნდა შეეცადოს ივანიშვილი, რაცა პარალელური რეალობა შექმნას, ბუნებრივია ის ვერ შეცვლის მოცემულობას და ფაქტებს. ყინული დაძრულია და პერსონალური პასუხისმგებლობების კასტადი დაიწყო და ეს აუცილებლად გაგრძელდება. მანამ სანამ წნეხი არ იქნება იმ ნიშნულამდე მისული, რომ ივანიშვილმა პოლიტიკურ შეთქმულებაზე თქვას ძალიან დიდი ხანია ყავლი გაუვიდა ყველანაირ სანქციას და სანქციასთან დაკავშირებულ განცხადებას. არ გვეშინია ამ სანქციების ქვეყანა ორ ფეხზე მყარად დგას, გვაქვს მშვიდობის გარანტიიდან გამომდინარე, გვაქვს ეკონომიკური შესაძლებლობა იმისა, რომ ნებისმიერ სანქციას და სანქციის მუქარას გავცეთ შესაბამისი პასუხი, ღირსეული პასუხი და ჩვენ თვითონ უზრუნველყოთ, რომ ჩვენივე ბიუჯეტით დავაფინანსოთ ყველა ის პროექტი, რომელსაც ასე თითის დაგნები და ნიშნის მოგებით ჩვენი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ გარკვეული თანამდებობის პირები თუ ადმინისტრაციის წარმომადგენლები აჩერებენ, ზღუდავენ თუ გვემუქრებიან, რომ შევაჩერებთ. ველოდებით იმას, რომ ეს განცხადებები, რაც მოვისმინეთ ტრამპის მხრიდან, როგორც კი ის შეუდგება თავისი პრემოსილების განხორციელებას, ელჩი არის ფლორსტების ინაუგურაცია. ამ შემდეგ პირველი ის, რასაც გააკეთებს და დაიწყებს ბრძოლას deep state-ის წინააღმდეგ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ამ პროცესებს ძალიან დიდი ყურადღებით ვაკვირდებით. იმედს გამოვთქვათ, რომ გადაიტვირთება ურთიერთობები ის დამოკიდებულება, რაც არის, რა თქმა უნდა, არ არის მისაღები არავისთვის.